პოლიციამ ოპოზიციის ალიანს რუსთაველის გამზირზე სცენის მონტაჟისთვის საჭირო კონსტრუქციის შეტანის უფლება არ მისცა. თბილისის მთავარი სამმართველოს უფროსის გოგა მემანიშვილის თქმით, ორგანიზატორებმა შინაგან საქმეთა სამინისტროში სცენის მოწყობაზე ახალი მოთხოვნა გუშინ გაგზავნეს, უწყებას კი პასუხისთვის 5 დღიანი ვადა აქვს. მემანიშვილმა ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს ურჩია, ან აქცია კონსტრუქციების გარეშე მოაწყონ, ან შინაგან საქმეთა სამინისტროს პასუხამდე გადადონ. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის არის ის, რომ დაინახონ ლეგიტიმაციის რამხელა პრობლემა აქვს რეჟიმს, რომ უბრალოდ ათასობით ადამიანი რომ მოვა, ხმის ამოღების შესაძლებლობას არ გვაქვს. ეს არის ლოგიკური პრობლემა. უნდა ეშინოდეს ნამდვილად ივანიშვილის რეჟიმს შვიდობიანი წინააღმდეგობის, შვიდობიანი პროტესტის. ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ორი თვე დამხობას რომ აანონსებდნენ რა მარტივად დააყენებინათ სცენაც, იმიტომ რომ ეს შვიდობიანი პროტესტის ეშინია რეჟიმს, შვიდობიანი გამოხატვის ეშინია რეჟიმს, ამიტომ დაარბენინებს ნასრალას პლაკატებით, სოლეიმანის პლაკატებით, ექსტრემისტებს. ნიკა გვარამიას ინფორმაციით პოლიციამ ოპოზიციას მანქანა, რომელშიც აქციის ტექნიკა იყო მოთავსებული, წაართვა. ამის მიუხედავად ორგანიზატორები ამბობენ, რომ ეცდებიან დღევანდელი შეკრება გეგმის მიხედვით წარიმართოს. კაცო მანქანას. არ უნდა ვიულობ, რატომ მართვეთ მანქანას ამიხსენე. პოლიციის თანამშრომელი ხარ. მიგართოს მანქანა. აბა საწაიყვანე მანქანა, კაცო. ის თქვენია? კი, ჩემი არის. რატო წამართვით მანქანად? ნახავთ. ამიხსენე. ნახავთ მეგობარო, რა ჭის ადნერი. არა, რას ნიშნავს, ნახავთ, კაცო, არ დამეტაკება ნამდვილად. მანქანა ჩამოგვართვეს, ეხლა აგერ სადაც იყო გახმოვანება, არანაირი დარღვევა არ არის, აგერ მოვიდნენ. აი ეს პიროვნებები. არა, ერთი წამი ამიხსენით რა. ამიხსენით, სად წაიყვანეთ მანქანა, კაცო, გააჩერეთ მანქანა, ოპოზიციის ალიანსის მიერ დაგეგმილ მასშტაბურ აქციამდე საათები რჩება. მოქალაქეები დღეს თესეუს პირველ კორპუსთან შეკრებას 19 საათისთვის დაიწყებენ და შემდეგ მსვლელობით რუსთაველის გამზირისკენ გაემართებიან. ალიანსის ლიდერები ამბობენ, რომ იქნება სიტყვით გამოსვლები, აქციაზე კი ათასობით ადამიანს ელოდებიან. აქ სავსებით შესაძლებელია, მათ შორის ხალხის მოძრაობის პირობებშიც ტექნიკა შევიდეს და დადგეს. შევიტანთ და დავაყენებთ სადაც არის, ჩხუბს და დაპირისპირებას არ ვაპირებთ. თუ ამას გააკეთებენ, ოღონდ აქ ვიქნებით ჩვენ და უარი უნდა გითხრან, ამავე სასტუმროში საერთაშორისო დელეგაციები არიან და მათ თვალწინ. კი ბატონო, ესეც პასუხი იქნება ჩვენთვის და ესეც მათ დაუჯდებათ ფასი. ოღონდ ჩვენ აქ იმიტომ კი არ მოვდივართ, რომ ფასი დაუჯინოთ. იმიტომ მოვდივართ, რომ ჭირდება ტექნიკა ხალხთან სალაპარაკოდ. როცა შენ დაუშვებ манифестაციას, მაგრამ გახმოვანებას არა, ნიშნავს რომ манифестაცია პრაქტიკულად აკრძალული გყავს. ამას გარდა აქ რო ხალხი მოვა, მერე როგორ ხდება ეს ხალხი, მერე რას აპირებენ. ანუ აქ ტექნიკით რომ მოვიდეთ ყველანი ერთად 50,000 ადამიანი და მე ეხლა ყველას ვთხოვ რომ მოვიდეს. რაც უფრო მეტი ვიქნებით, მით უფრო ყველაფერი გამოგვიო, მერე რას აკეთებენ, მაინტერესებს, აი რა უნდა გითხრა. მათი პოზიცია არის შემდეგი, რომ ჩვენ არ გვაქვს პროტესტის უფლება, ჩვენ არ გვაქვს შეკრების და манифестაციის უფლება, ჩვენ არ გვაქვს საპროტესტო მარშის ჩატარების უფლება და ბუნებრივია, რომ ჩვენ ამ პოზიციას არ ვემორჩილებით. მარში ტარდება ზუსტად ისე, როგორც იყო დაგეგმილი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან პარლამენტის მიმართულებით. ამ მარშთან დაკავშირებით უკან დაიხიეს, ვერ შეძლეს რომ გაეჩერებინათ, იმიტომ რომ იციან რომ ძალიან ბევრი ადამიანი აპირებს მოსვლას და ბუნებრივია რომ ეს შეუძლებელი იქნებოდა მათი მხრიდან. მაგრამ რაზეც ეხა პრობლემას ქმნიან არის გახმოვანების სისტემის შეტანა, სცენის შეტანა, იმიტომ რომ იმისთვის რომ ჩვენ ვერ მოვახერხოთ რომ ხმა გავაგონოთ აქ შეკრებილ მოქალაქეებს, მაგრამ დამერწმუნეთ რომ ჩვენ აუცილებლად მოვძებნით გზას როგორ გავაგონოთ ხმა ჩვენ თანამოქალაქეებს, ვინც შეიკრიბება დღეს და ესეთი იქნება ათასობით და მე ვფიქრობ ათეულობით 1000 ამ გზას აუცილებლად ვიპოვით. ოპოზიციის მიერ დაანონსებული აქციისთვის ემზადება ქართული ოცნებაც. სამოქალაქო აქტივისტებმა გუშინ ღამით გაავრცელეს ვიდეოები და ინფორმაცია იმის შესახებ, რომ კანცელარიის ეზოში სპეციალური ავტობუსებით სამართალდამცავების დიდი რაოდენობა შეიყვანეს. მობილიზება კანცელარიის ეზოში. აქეთ სულ ის არის, რა ქვია, საცობი შეიქმნა, იმდენი არიან.
დღევანდელ შეკრებას ალიანსის წევრი ოპოზიციური პარტიების გარდა სამოქალაქო ჯგუფები, სტუდენტები, პოლიტპატიმრების ოჯახები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები უერთდებიან.